სტრასბურგში ევროსაბჭოს მიერ ორგანიზებულ დემოკრატიის მსოფლიო ფორუმზე ქალთა უფლებების შესახებ ეთნიკურად ქართველმა და აფხაზმა ბლოგერებმა ილაპარაკეს. დემოკრატიის წლევანდელი მსოფლიო ფორუმი ეძღვნება თემას უდრის თუ არა დემოკრატია მშვიდობას. მომხსენებლები იყვნენ ეთნიკურად აფხაზი მილენა აჟიბა და ქართველი ნინო პაპავა. ორივე წარმოადგენდა აფხაზეთის საინფორმაციო ანალიტიკური ცენტრის პროექტს, რომელსაც ჰქვია გოგონები აფხაზეთიდან. მათ ისაუბრეს იმ გამოწვევებზე და სირთულეებზე, რომელსაც აწყდებიან პროექტზე ერთობლივი მუშაობისას. ასევე ხაზი გაუსვეს იმას, რომ ერთად იბრძვიან ქართულ და აფხაზ ხალხებს შორის ნდობის აღდგენისა და შერიგებისთვის. სტრასბურგში მიმდინარე მსოფლიო დემოკრატიულ ფორუმზე ვიმყოფებით. ეს ფორუმი ეძღვნება საკითხს უდრის თუ არა დემოკრატია მშვიდობას. დღეს სიტყვით გამოვედი იმ თემატურ ჯგუფში, რომელიც ეძღვნებოდა ქალის როლს მშვიდობის მშენებლობის პროცესში. მოვყევით პროექტის გოგონები აფხაზეთიდან შესახებ. გავუზიარე მსმენელებსა და სპიკერებს ჩემი გამოცდილება. როგორ დავიწყე ეს მედია პროექტი, როგორ მივიღე საპასუხოდ ბულინგი, არ ვიცოდი გამეგრძელებინა თუ არა, რადგან ზოგჯერ არ მყოფნიდა თანადგომა. მაგრამ ბოლოს მივედი დასკვნამდე, რომ ეს პროექტი ნამდვილად მნიშვნელოვანია. განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, რომლებიც შეიძლება ახლა ამას ხმამაღლა ვერ ამბობენ, მაგრამ მათთვის ღირებულია. ვფიქრობ, მე უნდა ვიყო ხმა იმ ადამიანების, რომლებსაც ჯერ არ აქვთ შესაძლებლობა საკუთარი შეხედულებები ხმამაღლა გააჟღერონ, მაგრამ ჯერა რომ მათ ამის შესაძლებლობა აუცილებლად ექნებათ, მაშინ, როდესაც ჩვენი მომავალი ჩვენთვის უფრო კეთილგანწყობილი იქნება. ევროპარლამენტში მსოფლიოს დემოკრატიულ ფორუმს ვესწრები. დღევანდელი დღე სხვადასხვა მნიშვნელოვან თემაზე დისკუსიებს დაეთმო. მონაწილეობდით პანელში, რომელიც ქალთა როლს ეხება მშვიდობის მშენებლობაზე. მე ვისაუბრე თუ რა მნიშვნელობა აქვს გვერდით დავუდგეთ ქალებს, განსაკუთრებით დევნილ ქალებს, რომლებიც იბრძვიან თავიანთი უფლებებისთვის, განათლების უფლებისთვის, თანასწორობისთვის. ცოტა რთულია 24 წლის ასაკში შენი ხედვები გააჟღერო ისეთ თემებზე, როგორიც ამ პრობლემების გადაჭრა. მაგრამ მე მჯერა იმისის, რომელიც მაკისრია და მჯერა ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის.